ეს არის თერაპიული ზღაპრების და იგავების არხი. მე გახლავართ ფსიქოთერაპევტი ნინო კანდელაკი. დღეს გთავაზობთ თერაპიულ ზღაპარს სახელწოდებით 64-ის კარიბჭე. გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი და მოწონების შემთხვევაში გააზიაროთ. 64-ის კარიბჭე. ერთ მშვენიერ დღეს, უფრო სწორად ერთ მშვენიერ ღამეს, დედამიწაზე მცხოვრებ ყველა ადამიანს სიზმრად მოევლინა რაღაც მანათობელი არსება, რომელმაც ამცნო, რომ მეორე დღიდან ყველა დასახლებული პუნქტის მახლობლად მთელ დედამიწაზე გაიხსნება მრავალრიცხოვანი კარიბჭეები, რომლებიც ადამიანებს 60-ში შეუძღვება. და ყველა, ვინც მათში გაივლის, შეძლებს შეასრულოს თავისი დიადი გადასვლა ახალ განზომილებაში. თუ გენდომება, რა თქმა უნდა, რადგან ეს ისეთი რამაა, მხოლოდ საკუთარი სურვილით უნდა მოხდეს. 64-ისაკენ მიმავალი კარიბჭის პოვნა სულ ადვილი იქნება. მათ თავზე ცისარტყელა გაბრწყინდება და შენც ამით იცნობ, უბრალოდ უნდა მიჰყვე ამ ნიშანს და ადრე თუ გვიან მიზანთან აღმოჩნდები. იქ კი დაგხვდებიან. ნუ იჩქარებ და ნურც აფორიაქდები, რადგანაც 64-ის კარიბჭესთან ყველას თავისუფლად შეუძლია მისვლა. დრო კი შეზღუდული არ არის. როცა გათენდა და ცოლ-ქმარმა გაიღვიძა, ერთმანეთს შეხედეს და თავიანთი გასაოცარი სიზმარი გაახსენდათ. იცი, დამესიზმრა თითქოს, მეც დამესიზმრა, მოლაპარაკებულებივით მისცვიდნენ ფანჯარას და მართლაც დაინახეს არაჩვეულებრივი სილამაზის ცისარტყელა, რომელიც ერთიანად ბრწყინავდა და კაშკაშებდა. 64-ის კარიბჭე ერთდროულად აღმოხდა ორივეს. უნდა გავემზადოთ. საქმიანად გასცა ბრძანება ქალმა. შენ ჩემოდნები ჩამოიღე, მე კი ფულსა და დოკუმენტებს გავამზადებ. კი, მაგრამ 64-ში ფული და დოკუმენტები რა გვინდა? გაუკვირდა კაცს. შენ რა იცი, ახალ განზომილებაში რა როგორ არის მოწყობილი? შეუტია ცოლმა. ჯობია ყველაფერი წინასწარ გქონდეს მომზადებული. თუ საკუთარ თავზე თავად არ იზრუნე, სხვა ნამდვილად არავინ იზრუნებს. ეგრეა, რაც მართალია, დაეთანხმა ქმარი და ჩემოდნების მოსატანად გავიდა. მომზადებაზე დიდი დრო არ დაუკარგავთ. სულ მალე ყველა აუცილებელი ნივთი ჩალაგებული ჰქონდათ. დარწმუნებული ხარ, რომ ეს ყველაფერი ნამდვილად დაგჭირდება? ეჭვით გადახედა ქმარმა ორ ჩანთას და ჩემოდანს. ეს ყველაზე აუცილებელი ნივთებია, რაც პირველ ხანებში დაგჭირდება, არწმუნებდა ცოლი. დანარჩენს მერე თანდათან შევიძენთ. და რა უნდა ჩავიცვა? საგზაოდ გამოვეწყო? დაზუსტება სცადა ქმარმა. აბა რას ამბობ, პიკნიკზე ხომ არ მივდივართ? 64-ის კარიბჭეში უნდა შევიდეთ. ნაცრისფერი კოსტიუმი ჩაიცვი და ის ჰალსტუხი გაიკეთე, მე რომ გაჩუქე. მე კი წითელ კაბასა და შავ ფეხსაცმელში გამოვეწყობი. ერთდროულად მკაცრი სტილიც მექნება და გამოსასვლელი იერიც. დრო და დრო ფანჯარაში იხედებოდნენ, რომ ენახათ, ცისარტყელა ხომ არ გაქრა, მაგრამ ის ისე ბრწყინავდა და კაშკაშებდა, თუმცა კი მოგუფრულ ცას რუხი ფერი გადაჰკვროდა. შენ ჩანთები აიღე და წადი, მანქანა დაქოქე, მე კი ბუტერბროდებს გავამზადებ საქსლად. კი, მაგრამ იქ რა არ გვაჭმევენ? იქ ალბათ მანანა, ამბროზია და ნექტარი ექნებათ. გაახსენდა კაცს. მანანის ფაფა მავნებელია, ნექტარი ნატურალური წვენი არ არის, ამბროზია კი საერთოდაც სარეველაა, შეეპასუხა ცოლი. რამდენს ლაპარაკობ, რაც გითხრეს ის გააკეთე. გარეთ გამოსული კაცი კიბის ბაქანზე მეზობელს შეხვდა.
რომელიც თავისი ბინის კარს კეტავდა. შენ 64-ის კარიბჭისკენ გაგიწევია? შეეკითხა კაცი. არა, მე მაღაზიაში მივდივარ. ეს ისეთი მოვლენაა, აღნიშვნის გარეშე არ შეიძლება. ხიარულად შესძახა მან. რა დროს აღნიშვნაა? რომ ვერ მოასწრო და ისე დროს მიხვიდე სხვები უკვე წასვლაზე რომ იქნებიან? ვერ მოვასწრო? გაეცინა მეზობელს. არა, ჩემო კარგო, იმ ქვეყნად წასვლას სულ არ ვჩქარობ. ჯერ მაღაზიაში ჩავალ. კაცს იმ ქვეყნად წასვლამ უსიამოვნოდ გაკაწრა გულზე. რა თქმა უნდა, 64 მშვენიერია, მაგრამ როგორც გინდა თქვი და იმ ქვეყნად წასვლა ხო მაინც ამ ქვეყნად სიკვდილს ნიშნავს, განა ასე არ არის? დიადი გადასვლა, მოწყენილად ჩაილაპარაკა კაცმა. ნუ თუ თეატრალური ეფექტების გარეშე არ შეიძლება? თუ მაინც და მაინც აუცილებელია, ვითომ რატომ არ შეიძლება, რომ ეს 64 პირდაპირ დედამიწაზე იყოს მოწყობილი, სადაც ყველას ის ექნება, რაც სჭირდება. ამოიოხრა და ჩანთები კიბისკენ წაათრია. როგორ ფიქრობ, ტელეფონს რა უყო, გამოვრთო თუ არა? შეფიქრიანებული ეკითხებოდა ქალი მეგობარს და ტელეფონს ყურზე იჭერდა. და საერთოდაც, სანამ ჩვენი 64-ის კარიბჭესთან გზის გაკვალვაში ვიქნებით, ჩვენი ბინა რო გაქურდონ, როგორ მოვიქცეთ? მეგობარმა არ იცოდა, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ. თავადაც დაბნეული იყო და ჭკვიანურს ვერაფერს ურჩევდა. აქ მას ჰქონდა ბინა ქალაქის პრესტიჟულ რაიონში და ძლიერი მფარველი ჰყავდა ერთი გავლენიანი კაცის სახით. იქ კი რა ელოდებოდა? სრული გაურკვევლობა და არეულობა. 64-ში რა თქმა უნდა, უნდოდა, მაგრამ ბოლოს, როგორც იქნა, მანქანაში ჩასხდნენ. ჩქარაწადი, თორემ საცობში მოვყვებით, ნერვიულად წამოიძახა ქალმა. მარტო ჩვენ ხომ არ გაგვაჩინა გამჩენმა ასეთი ჭკვიანები. ალბათ ყველა უკვე იქითკენ მიიჩქარის. აი ნახავ, ნახევარი ქალაქი 64-ის კარიბჭესთან იქნება შეკრებილი. რიგში დგომაც კი მოგვიწევს. მაგრამ რამდენადაც უცნაურიც უნდა იყოს, გზაზე საცობები არ ჩანდა. ადამიანებს ან ჯერ ვერ გაეცნობიერებინათ, ან საფუძვლიანად ემზადებოდნენ, ან მეზობლის მსგავსად ჯერ აღნიშვნას აპირებდნენ. გასაკვირი ის იყო, რომ საპირისპირო მიმართულებით ქალაქისკენ უფრო გაცხოველებული მოძრაობა შეინიშნებოდა. ვერ გავიგე, ამ ხალხს ამ სისხამდილით საით მიეჩქარება? შეფიქრიანებულმა ჩაილაპარაკა კაცმა. ის იყო ქალაქიდან გავიდნენ, რომ მაშინვე მათ წინაშე მთელი თავისი დიდებულებით გამობრწყინდა 64-ის კარიბჭე, რომელიც ტრიალ მინდორში გადაჭიმული ცისარტყელის ქვეშ აღმართულიყო და ისე ბრწყინავდა, რომ თვალსაც კი სჭრიდათ. უცნაური იყო, მაგრამ კარიბჭის მახლობლად არანაირი ბრბო არ დახვედრიათ. ხალხი კი ჩანდა, მაგრამ ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე ელოდნენ. მოშორებით გზის პირას, ასე 30-ოდე მანქანა იყო გაჩერებული და კაცმაც იქით გადაუხვია. ის იყო საბარგულიდან ჩემოდნის ამოღება დაიწყეს, რომ დაინახეს კაცი, რომელიც კარიბჭიდან თავისი მანქანისკენ მოემართებოდა. გამარჯობა, მეგობარო. აბა როგორია? რაზე მეკითხები? ვერ მიუხვდა აქეთ მომავალი კაცი. დიად გადასვლას გულისხმობ, უკვე უშვებენ? გაშვებით, როგორ არ უშვებენ? ხრები აიჩეჩა მან. მაგრამ საკითხავი ის არის, საჭიროა კი გასვლა? გირჩევთ ჩემოდნები აქ დატოვოთ და ჯერ ისე მიხვიდეთ. ნახოთ რა და როგორ. ეგეც მართალია, გაუხარდა კაცს. ძვირფასო, წამოდი ვნახოთ იქ რა ხდება და მერე გადავწყვიტოთ. და შენ რატომ ბრუნდები იქიდან, მეგობარო, რამე დაგავიწყდა? იქნებ დამავიწყდა კიდეც, ან იქნებ არც ვიცოდი. კაცი ცოტათი დაბნეული ჩანდა. უნდა დავფიქრდე,
ყველაფერი გავიაზრო. იმედია იქ საშიში არაფერია. შეშფოთდა ქალი. დოკუმენტებს ითხოვენ? არა, არაფერს ითხოვენ. მართლა გირჩევთ მიხვიდეთ და ნახოთ. იქ მაშინვე შესვლას და კარიბჭის გავლას არ მოგთხოვენ. ჯერ საცდელი ვერსია შეგიძლიათ გაიაროთ. ყველაფერს გაჩვენებენ, აგიხსნიან. მერე კი გადაწყვეტთ. ახლავე გადახვიდეთ თუ მოგვიანებით. იქ როგორ? განა ასეთ შესაძლებელია? შესაძლებელი ყველანაირად არის. გამოეპასუხა კაცი. ისე, რომ დაფიქრდე რა უცნაურია. მთელი ცხოვრება ამ გადასვლას ველოდი. მთელი ტონა სპეციალური ლიტერატურა შევისწავლე. იმდენი ტრენინგი გავიარე. მედიტირებდი, იოგას მივდევდი. ცოცხლეთ თეორიული მომზადება კარგი მაქვს, მაგრამ აი პრაქტიკაზე რომ იდგა საქმე. კარგი. რას გთარსავთ? იქნებ თქვენთვის ეს გადასვლა თოკზე გადახტომასავით ადვილი აღმოჩნდეს. მოკლედ წარმატებას გისურვებთ. მე კი წავალ. უნდა ვიფიქრო. ამ სიტყვებით მოწყვეტით სასწრაფოდ ჩაჯდა მანქანაში და უკან ქალაქისაკენ გასწია. ადგილზე გაშეშებულმა ცოლ-ქმარმა მდუმარედ გააყოლა თვალი. საყვარელო მეშინია, ამოიკნავლა ქალმა. საშიში არაფერია. შეგონებითი ტონით მიმართა ქმარმა. ძალით იქ არავინ შეგვაგდებს. ხომ გვითხრეს, დემო ვერსიაც აქვთ. აი წავიდეთ და ვნახოთ. იქ რომ მივალთ, ალბათ რიგში ჩადგომაც მოგვიწევს. მისი მოლოდინი არ გამართლდა. 64-ის კარიბჭესთან არანაირი რიგი არ იყო. აქა-იქ ადამიანები როგორღაც უმიზნოდ კი მიმოდიოდნენ, მაგრამ მათი მიახლოებისას ყველამ სწრაფად დაიწყო აქეთ-იქით გაწევ-გამოწევა და გზის დათმობა. კარიბჭესთან კი იდგა და მისალმების ნიშნად ხელს უქნევდა სწორედ ის მანათობელი არსება სიზმარში რომ მოევლინათ. ან იქნების არ იყო, მაგრამ ძალიან გავდა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მიესალმა არსება. ახლავე გსურთ დიადი გადასვლა განახორციელოთ თუ ჯერ თქვენი ახალი შესაძლებლობების დემონსტრირებას ისურვებთ? რა თქმა უნდა, შესაძლებლობების ნახვა გვინდა, სწრაფად წარმოთქვა კაცმა. არა ძვირფასო, ხომ უნდა გვესმოდეს, სად ვაპირებთ გადასახლებას. რა თქმა უნდა, კეთილად დაეთანხმა არსება. ცოტა ვინმე თუ ამზად პირდაპირ გადასასვლელად. ჯერ უნდა ნახო, დაფიქრდე, გაიაზრო. და ცოდვილებს თუ უშვებენ 64-ში. ცოტათი შიშით ჩაეკითხა ქალი. ჩვენთან არ არსებობს ცნებები ცოდვა და ცოდვილი, აუხსნა მანათობელმა არსებამ. ამ კარიბჭეში გავლა ყველას შეუძლია, მაგრამ ყველა თვითონ წყვეტს, მზად არის თუ არა. და როგორ უნდა მიხვდეთ, რომ მზად ვართ? დაძაბულად ჩაეკითხა კაცი. რაიმე განსაკუთრებული ცოდნაა საჭირო თუ როგორ ხდება? არა, აქ ცოდნა ალბათ ვერ დაგეხმარებათ, გონებით ამის გაგება შეუძლებელია. შეგიძლიათ მარტო შეიგრძნოთ. სული ამღერდება და გული გიგარნახებთ. აი რაღაც ასე ხდება. კარგია, დამშვიდდა კაცი. მაშინ მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. თუ შეიძლება, დემო ვერსია წარმოგვიდგინეთ. გთხოვთ ჭიშკართან მობრძანდით, მიიპატიჟა არსებამ. მაგრამ იქ ცალ-ცალკე უნდა გაიაროთ. ასეთია პირობა. ნუ გეშინიათ, მე თქვენთან ვიქნები. როგორც აღმოჩნდა, კარიბჭეში ცალკე კარიც იყო დადანებული, რომელიც მაშინვე ფართოდ გაიღო და კაცმა გაბედულად გაიარა მასში პირველმა. რის დანახვას ელოდა იქ? ალბათ რაიმე ლამაზი ქალაქის, დაკიდებული ხიდებითა და უცნაური ნაგებობებით, რომელთა თავზეც თითქოს მიცურავენ უხმაუროდ
გადაადგილდებიან საფრენი აპარატები. ან იქნებ ანგელოზების, რომლებიც არფაზე რაიმე კოსმიურ სიმფონიას ასრულებენ, მაგრამ იქ ასეთი არაფერი დახვედრია. ეს ნამდვილად სამოთხეა? იკითხა კაცმა, რომელიც გაურკვეველი, ნაცრისფერი თუ რუხი ფერის, უკიდეგანო შიშველ ვაკეს დაბნეული ავლებდა ირგვლივ თვალს. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, დაუდასტურა მეგზურმა. მაგრამ აქ ხომ არაფერია, სრულიად არაფერი. რაღა თქმა უნდა, ასეც უნდა იყოს. ძველი სამყარო იქით ამ მხარეს დარჩა. აქ კი ყველა ახალ სამყაროს აშენებს, ისე როგორც თვითონ ხედავს მას, ნულიდან, სუფთა ფურცლიდან. აპატიეთ, მაგრამ ეს ხომ ნონსენსია, გაუგნებული მიაჩერდა კაცი. როგორ შეიძლება მთელი სამყარო მარტო მააშენო? გამწვანება, კომუნიკაციები, ინფრასტრუქტურა. ამას ხომ ერთი კი არა, ასეულობით სიცოცხლეც არ ეყოფა. ეგეც არ იყოს, მე ხომ მშენებელი არ ვარ, არც მებაღე. მე ეს ყველაფერი არ მიყვარს და არ შემიძლია. მაგრამ რაღაც ხომ შეგიძლიათ? რაღაცაში ხომ ხართ შემოქმედი? თქვენ ხომ ძალიან ხშირად ამბობდით, რომ სამყარო სრულყოფილი არ არის, უსამართლოა, რომ მასში ბევრი რამეა შესაცვლელი. ნუ თუ არასდროს გდომებიათ თავად გაგეკეთებინათ ყველაფერი, ისე როგორც ამას თქვენ თვლიდით საჭიროდ. საკუთარი სამოთხის აშენება. მას დომებია თუ არა? რაღა თქმა უნდა, სდომებია. როგორ არ სდომებია. მაგრამ დიდი ხნის წინ, როცა ჯერ კიდევ ახალგაზრდა იყო და რომანტიული სისულელეებით ჰქონდა თავი გამოტენილი. მაშინ იმაში იყო დარწმუნებული, რომ ყველა ადამიანი თავისი ბედნიერების მჭედელია და რომ ყველას თანაბარი შესაძლებლობები გააჩნია და რომ ვინ, მაგრამ ის კი აუცილებლად გაარღვევს ყველა წინააღობას და მოიწყობს საკუთარ სამოთხეს დედამიწაზე. და კი მოიწყო კიდეც კარიერა, ბინა, მანქანა, ოჯახი, აგარაკი. ყველაფერი, რაც ბედნიერებისთვის არის საჭირო. ეგ არის, რომ მის გარემომცველ სამყაროში ამით არც უნამუსობა შემცირებულა, არც გარყვნილება, არც ქურდობა, არც მომხვეჭელობა, არც ბნელი პოლიტიკური ფიგურები, გამუდმებით რომ რაღაცას ხლართავდნენ, არც წვრილფეხა თაღლითები. უკვე კარგა ხანია ამ ყველაფრისგან გამიჯუნა ისწავლა. ეს თქვენი სამყაროა. ჩემი კი აი იქაა. მე ტოლერანტული ვარ თქვენს მიმართ, თქვენ კი თუ შეიძლებოდეს ჩემი სამყაროსგან თავის შორს დაიჭირეთ. ამდენი წელი ვაშენებდი და ახლა რა? ყველაფერი მივატოო და ისევ ნულიდან დავიწყო? მე ვერაფრის აშენებას ვერ შევძლებ. ჩავარდნილი ხმით ამოთქვა კაცმა. თუნდაც 20-ოდე წლით ადრე რომ ყოფილიყო, მაგრამ ახლა საამისო ძალები უკვე აღარ მაქვს და სიმართლე რომ ვთქვა მეშინია კიდეც. სიახლეს შიში ყოველთვის ახლავს, მაგრამ ტყუილად ხომ არ ამბობენ, თვალებს ეშინიათ, ხელები კი აკეთებენო, თქვა არსებამ. ჩემში არაფერი შემოქმედებითი აღარ დარჩა. გამოტყდა კაცი. ხომ გესმით, რომ ძალიან დიდხანს ვცხოვრობდი წესებისა და ჩვევების მიხედვით. რუტინა, ყოფიერება, ერთი სიტყვით გაუთავებელი შაბლონები. მეგონა სამოთხის კარიბჭე სამართლიან სამყაროში შესასვლელი იყო, რომელიც ჩვენთვის თვით შემოქმედმა შექმნა. მაგრამ დიადი გადასვლის არსიც ხომ სწორედ ამაში მდგომარეობს, გზნებით წარმოთქვა მანათობელმა არსებამ. ახლა ყველა საკუთარი თავის შემოქმედია და მთელი სამყაროების შექმნა შეუძლია. ეს სამყაროები ერთმანეთს შეეხება, ნაწილობრივ ერთმანეთსაც გადაფარავს, ერთმანეთში შეაღწევს, შეერევა. წარმოიდგინეთ ფერებისა და ხმების ეს დაუოკებელი ამოფრქვევა, კომბინაციების მრავალფეროვნება. ნუ თუ თქვენ ეს არ გაინტერესებთ. არ ვიცი,
დაღლილად ჩაილაპარაკა კაცმა. უნდა დავფიქრდე. გადასვლა ხომ ერთ წუთში არ ხდება. იმას გულისხმობ, რომ ამ კარიბჭესთან ხომ ყოველთვის შემიძლია მოვბრუნდე. დრო გაქვთ, დაუდასტურა მეგზურმა. სწორედ ამისთვის არსებობს დემო ვერსია, რომ ყველამ თვითონვე განსაზღვროს მზადყოფნის ხარისხი. და თუ ვინმე ვერასდროს ვერც იქნება მზად, ვინც გადასვლას არ მოისურვებს, ისინი დაიხოცებიან რა? არა, რატომ? გაოცდა არსება. რა თქმა უნდა არა, ისინი იცოცხლებენ როგორც იქამდე, იცხოვრებენ დიდხანს და შეძლების დაგვარად ბედნიერად. მათთვის განკუთვნილ დროში. დიადი გადასვლა ბევრს არ სჭირდება, ეს ხომ ცხადია. აჰა, ესე იგი მაინც ახარისხებთ? წარედ ჩაიცინა კაცმა. იფქლს ღვიძლისგან არჩევთ რა? ღვთის გულისათვის რას ამბობთ? ხელები გაასავსავა მანათობელმა არსებამ. დახარისხება ვის რაში სჭირდება? თქვენ თავად ხარისხდებით, თავად აკეთებთ არჩევანს და იღებთ გადაწყვეტილებებს. თანაც ამ გადაწყვეტილებების მიღებაში არავინ გაჩქარებთ. შეგიძლიათ გარკვეული დროის შემდეგ ისევ დაბრუნდეთ, შეხედოთ, შეაფასოთ საკუთარი განზრახვის სიმყარე. ამ დროის განმავლობაში შესაძლებელია გაიხსენოთ კიდეც, რაში ავლენთ თავს, როგორც შემოქმედი. და სურვილი გაგიჩნდეთ რაღაც იდეებს სული შთაბეროთ ცხოვრებაში. ალბათ ასეც მოვიქცევი, გადაწყვიტა კაცმა. ახლა უბრალოდ არ ვარ მზად გადასასვლელად. ისევ როგორც ბევრი სხვა, დაამშვიდა მეგზურმა. წამობრძანდით, თქვენი მეუღლე უკვე იქ გელოდებათ. ფიქრებში ღრმად ჩაძირული კაცი ჩვეული სამყაროსკენ გამობრუნდა. უკანასკნელად კიდევ ერთხელ გახედა ნაცრისფერ ვაკეს. იდეები არ გასჩენია და მანაც ოხრით გააბიჯა უკან, კარისკენ. მანქანისკენ რომ მიდიოდნენ, დაბნეულად უგდებდა ყურს აღელვებული ცოლის ხმას. წარმოგიდგენია, იქ ხომ არაფერია, არაფერი. ის კიდევ მეუბნება მოეწყვეთ სული შთაბერეთ. მე კიდევ ისედაც მთელი ცხოვრება მუშა ცხენივით მუხლჩაუხრელად შრომაში გავატარე. ისევ ჯაფასა და ჭაპანწყვეტაში რატომ უნდა გავაგრძელო ყოფნა, რისთვის? მე თუ მკითხავ, თუ სამოთხია, მაშინ კეთილმოწყობილი უნდა იყოს, რომ დასვენება და განცხრომაში ყოფნა შეგვეძლოს. იმ ადგილს რომ მიუახლოვდნენ, სადაც მანქანა ჰყავდათ დატოვებული, ვიღაცის მანქანა გაჩერდა და იქიდან აჩქარებით გადმოხტა მამაკაცი გიტარით ხელში. ოჰო, ისევ შენ ხარ მეგობარო? გაუკვირდა კაცს. ახალ მოსულში ტრენინგების მოყვარული რომ შეიცნო, რომელსაც აქ მოსვლისას გამოელაპარაკა. შენ ხომ დაფიქრებას აპირებდი? გზად გამახსენდა, მგზნებარედ დაიწყო ლაპარაკი ახალ მოსულმა. მე ხომ ერთ დროს ღვთიურად ვმღეროდი და გიტარაზე ვუკრავდი, სიმღერებს ვთხზავდი. მერე კი როგორღაც თავი დავანებე. და ახლა ეს ისევ დაბრუნდა, სიტყვები თავისით იღვრება და სტრიქონებად ლაგდება. აი სახში შევიარე და ინსტრუმენტი წამოვიღე, მინდა ისევ ვცადო. და თქვენი სამყაროს აშენებას სიმღერებით აპირებთ? უნდობლად მოპრუწა ტუჩები ქალმა. ბულბულს ხომ იგავებით არ კვებავენ? ჭრიჭინობელამ კი მთელი ზაფხული უშრომ უზრუნველობით ჭრიჭინსა და ხტომაში რომ გაატარა, გახსოვთ რა მოუვიდა. სხვათა შორის ხალხური სიბრძნეა. მახსოვს, დაეთანხმა კაცი. მაგრამ ეს ხომ ძველი სამყაროს სიბრძნეა, იქ სამოთხის კარიბჭის იქით ყველაფერი სხვანაირად არის მოწყობილი. იქ არ არის მნიშვნელოვანი რა იცი. თავარია რას გრძნობ. არა გონება, არამედ სული. გესმით? ამბობენ რომ იქ არ აქვს მნიშვნელობა რისი შემოქმედი ხარ.
თავარია ამას რამეში ავლენდე. გინდა აშენე, გინდა იმღერე, გინდ ხატე, ან ძერწე, თუ გინდ სულაც არაფრისგან მოახდინე, სურათხატების მატერიალიზება, თუ გამოგივა. თავარია წარმოიდგინო როგორი სამყაროს აშენება გინდა. მაგრამ შენ ხომ თითქოს ვერ წარმოგედგინა, კითხა კაცმა. უკვე ვიწყებ, ხნედ გამოაცხადა კაცმა. კარგი, წავედი, თორემ შემოქმედება ჩემში ვეღარ ეტევა და გარეთ გამოსვლას ლამობს. წარმატებებს გისურვებთ. კაცმა მსუბუქი შურით გააყოლა თვალი. მოდი სწრაფად დავიძრათ ქალაქისკენ, უთხრა ცოლმა. თორემ სახლში იმდენი საქმეა, ჩვენ კიდევ აქ უსაქმოდ ვდგავართ. კაცმა ჩაიფხუკუნა და მანქანისკენ წავიდა. უკვე კარს აღებდა, რომ 64-ის კარიბჭეს გამოხედა და რაღაც წამიერად კარიბჭემ მთელი ძალით კაშკაში და ნათება შეწყვიტა. გამჭვირვალე გახდა და კაცის მზერას საოცარი ქალაქები წარმოუდგა საჰაერო ვიადუკებითა და განსაცვიფრებელი შენობებით, დაკიდებული ბაღებითა და მფრინავი აპარატებით. მაგრამ სანამ თუნდაც სიტყვას დაძრავდა, ზმანება გაქრა. კაცმა ტრასაზე გადაუხვია და რადიო ჩართო. დიადი გაზდასვლა რომ განახორციელო, საჭიროა თავს დიდ ადამიანად გრძნობდე. იუწყებოდა ხმა რადიო მიმღებიდან. 64-ის კარიბჭე ყველასთვის ღიაა, მაგრამ მის მეორე მხარეს ცხოვრებას შეძლებს მხოლოდ ის, ვინც ქმნას, შემოქმედებას ბედავს. ახალი სამყაროს შექმნა ხომ მხოლოდ შემოქმედს შეუძლია. და ეს დიადი გადასვლისთვის ერთადერთი პირობაა. ნუ მოიწყინე, მე ახლა ისეთ ღვეზელს შეგიქმნი, თითებს ჩაატან, დაჰპირდა ცოლი. არადა ჩვენ ხომ ყველანი რაღაცის შემოქმედები ვართ. ანაზდად გაუარა თავში კაცს. მხოლოდ გახსენებაა საჭირო თუ რისი. კარგია რომ დრო კიდევ არის. ასეთი იყო ზღაპარი. გთხოვთ დაგვიკომენტაროთ თქვენი აზრით, რაზე იყო ეს ზღაპარი, რაზე დაგაფიქრათ, ან რა შეკითხვები გაგიჩნდათ, რაზეც მომავალში გინდათ რომ უპასუხოთ. და კიდევ ერთხელ გთხოვთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი და გააზიაროთ. დიდი მადლობა მოსმენისთვის.